ეუთოლოდირის დამკვირვებლებმა პირველადი შეფასებები უკვე გააკეთეს. ცსკო კი არჩევნების მეორე ტურის საბოლოო შედეგებს 14 ნოემბერში აჯამებს. ეთერში უნდა ჩავთვა ახლა ცენტრალური საარჩევნო კომისია, სადაც ცოტა ხნის წინ ბრიფინგი გამართა საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ გიორგი კალანდარიშვილმა. 1 ნოემბერს 140 საარჩევნო უბნის შედეგები გადაითვლება. საოლქო საარჩევნო კომისიები კანონმდებლობის შესაბამისად შემთხვევითი შერჩევის პრინციპით 11 საათზე სხდომებზე წილისყრით გამოავლენენ ყოველ საარჩევნო ოლქში იმ უბნებს, რომლის შედეგებიც უნდა გადაითვალოს. საარჩევნო რეფორმის საფუძველზე განხორციელებულმა გადათვლის პროცედურებმა არჩევნების პირველ ტურზე გვაჩვენა, რომ აღნიშნულმა მნიშვნელოვნად შეუწყო ხელი პროცესის გამჭვირვალობას. შესაბამისად, მინდა საოლქო საარჩევნო კომისიებს მიმართო მნიშვნელოვანი ინიციატივითა და რეკომენდაციით სავალდებულო 5 უბნის ნაცვლად გამოავლინონ და გადათვალონ 7-7 საარჩევნო უბნის შედეგი. მოუწოდებ საოლქო საარჩევნო კომისიებს გამჭვირვალობის მიზნით უზრუნველყონ კომისიის სხდომების და წილისყრის შესახებ უფლებამოსილი პირების საერთაშორისო და ადგილობრივი დამკვირვებელი ორგანიზაციების ინფორმირება. ხვალვე გადათვლის ცენტრებში 17 საათზე დაიწყება ბიულეტინების გადათვლა. უზრუნველყოფილი იქნება საჯაროობა და რა თქმა უნდა პროცესის ვიდეო გადაღება. ხელახალი დათვლის პროცესს შეუძლია დაესწრონ და დააკვირდნენ შესაბამისი უფლებამოსილი პირები, დამკვირვებლები, საარჩევნო სუბიექტის წარმომადგენლები და რა თქმა უნდა მედიის წარმომადგენლები. მოუწოდებ მათ, რომ კანონის შესაბამისად განახორციელონ თავიანთი უფლებამოვალეობები, ხელი შეუწყონ საარჩევნო ადმინისტრაციას გადათვლის პროცესის მშვიდ და კონსტრუქციულ გარემოში წარმართვას. ჩვენ მიზანდასახული ვართ ამ პროცესში მაქსიმალურად გამოირიცხოს თუნდაც ცალკეული შემთხვევები, რამაც გადათვლის მიმდინარეობას შესაძლოა ნებისმიერი სახით შეუშალოს ხელი და რა თქმა უნდა ნებისმიერი სახის ინციდენტის შემთხვევაში გვექნება შესაბამისი რეაგირება. გადათვლის ცენტრებში სრულად იქნება გათვალისწინებული ჯანმრთელობის უსაფრთხოებისთვის აუცილებელი COVID რეგულაციები. ცენტრში შესვლისას ყველა უფლებამოსილ პირს COVID-19-ის ანტიგენის სწრაფი ტესტით ჩაუტარდება ტესტირება. გადათვლის შედეგად დამუშავებული მონაცემები, ასევე ბიულეტენების გადათვლის პროცესის ამსახველი ვიდეო მასალა უმოკლეს ვადებში იქნება ხელმისაწვდომი ცესკოს ოფიციალურ ვებგვერდზე. აქვე აღნიშნავ, რადგან კრწანის საარჩევნო ოლქში კენჭისყრა ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით განხორციელდა, ხელახალი დათვლა ამ ოლქში არ განხორციელდება.